გადმოვინახეთ რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე და ველოდებით ძალიან საინტერესო მომენტი. შეურიც მე მგონი მზად არის უკვე და დავიწყოთ. გამარჯობათ. აბა გაგვეცანით ვინ ახართ და რატო შემოიარეთ აქ? გამოგიარეთ, შეგვიძლია. ხო, ასკარა შემოგვიარეთ. ტრაქტორით. დავითი ვარ ლეკაშვილი, წარმოშობით კახეთიდან, ცხოვრობ დედოფლის წყაროში. შემოგიარეთ რა. ვარ დავით ლეკაშვილი, ვარ 25 წლის, ცხოვრობ დედოფლის წყაროს რაიონის სოფელ სამრეკლოში. ჩემი დღე იწყება დილით 7 საათზე, 8 საათზე. მე მუშაობ საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში და ვასრულებ ტრაქტორით ჩემს მოვალეობებს. ბავშვობიდან იყო ჩემი ოცნება, რომ ყოლოდა ეგრეთ წოდებული ექსკავატორი, ყოშიანი ტრაქტორი. ვარ დაოჯახებული, მყავს ორი მცირეწლოვანი ანგელოზი. აი, ეხა ჩავიდით მამა და მე რო კიდე გაგასეინე, ხო მამა? წამ, ეხა всё, გვეყოფა, მოჭი, ეხა სხვა საქმეც ამოს, მამა. ჩემი სამსახურიდან მოსვლა ბავშვის კანფეტებზე მეტად ის უფრო უხარიათ, რომ ვასეინებ ხოლმე. მოდი აბა, ჩამოხდი. აა, всё, кайფი, ხესახში. იმდენად მოწონს ჩემი საქმიანობა, რომ სამსახურის ტრაქტორის გარდა მყავს საკუთარი ტრაქტორიც. დაზგურების გარეთაც კი გაუკვირდებათ ჩემი ნიჭიერში გამოსვლის მიზეზი და მიზანი რა არის. საპირველი იქნება ყველასთვის ეს. რა ხდება ჩვენთან? ნიჭიერში რატომ მოხვედით? გადავწყვიტე რომ საქართველოსი წავდგეთ ერთ-ერთი საოცარი ნომრით, რომელიც სოფლიოშიც არავის გაუკეთებია. ვაი, მაგრამ საინტერესო ნიჭიერში ხდება ეს ყველაფერი პირველად. ესე იგი ნიჭიერი სცენას ვერ ვიტყვით ზამთარზე. გვაქვს სოფლიოში პირველი და გამორჩეული იქნება. რითი? თქვენი დახმარებით. აი, მე რა ხდება? ანუ მე რო დაგეხმარებით, ამით იქნება გამორჩეული. კი ბატონო, მაგრამ რა უნდა გავაკეთოთ? თითებზე თუ არ გისვიათ მანიკური, ვეცდები რომ წაგისვათ მანიკური. აი მე მანიკური. არ უშია. აა, ეს კაბი მაგიტომ არის? კი ბატონო, თქვენთვის არის მომზადებული. მე მიგვიო. ანუ ხართ სპეციალისტი მანიკურის, ა? გამოჩდება. არა, მე აკლოდან უნდა გადავიდო. არა. აი, ინტერესი. ა, შე ტრაქტორით მივდივართ. დავით. ტრაქტორზე თუ ახლა როგორ გამიკეთებ ჭრილებს? აა, ზუსტად ეგ არის თავარი მიზანი, რომ ასე უნდა გავაკეთო. ტრაქტორით უნდა გამიკეთო? ანუ ხელებით არასოდეს მიქნია ეს და ტრაქტორიც თი იქნებ გამომივიდეს. მისი ხელები ტრაქტორია. თქვენგან დაჯდომა სიწნარე, სიმშვიდე და არ შეგეშინდეთ. სახიფათო ნომერი იქნება, მაგრამ არ შეგეშინდეთ რა. მოდი გაგიქლებავ შენ რამეს, გინდა მანამ მე ისე გაგიქლებავ და. პირველად ნიჭიერში. და საქართველოში. მე ვიღებ. მე მგონი თვალი უნდა დავხუჭო მაინც, არა? არა. როგორ უნდა დამინახოს დავითმა? რა ვიცი, მე ჩვენ გავიწევთ. დავით? მე სპეციალურად არ გავიწევთ ეს მანიკური, იმიტომ რომ ვიცოდი რომ შენ იქნებოდი და გამიკეთებდი. ანუ ზურგით უნდა იჯდეს თა? და სკამს მოატრიალებს შენკენ, როცა დაიწყებს მუშაობა. მართლა ის კამით მეუბნები. აი, ხო, წვი. ნახე, მოდის, მოდის. არო. აბა შენ გეგონა უკანა ხედვის არკით? ეს მეორე ტურში. ვაი, მიშველეთ. ვაი, მე ვინმე მიშველეთ. წადათა, მე მიშველეთ. ვაი, მე არ მოხდეს. აა, ნუ უყურებ. ჯერჯერობით არ მეშინია. მოცე ის უნდა მოხსნათ, მე მგონი. ეს მე ვქნა რამე აქ? არ ჯერ არ მოხსნა, ჯერ არ მოხსნათ. ეს ახლო სახესთან არასდროს გქონია ეს ხელსაწყო. რა გავაკეთო ახლა მითხარი? მოხსენი? სუბუკად? ჩვენთან მომსახურებაა რა ჩვენ საუბარი. მოხსენი და აუ ეს ალბათ ძალიან ძვირი დამიშდება. აი აქვე გავაჩე რა. ხო, გაუშვი ხელი. ძალიან ძვირი დამიშდება ხო ეს? არა, იმედია ხელად არ დამიშდება უბრალოდ რამდენიმე. აი მე აკლაშვან. დათო ეგრე გაშრება. არა უშო, ჩავაწოთ.
ჩატო, ვაიბე, ვაიბე. ჩატო. ხიკა თავი მაინც გამოწიე. თავი ხო არ გიშნის? არა, ჯერ წავსვი. მე თო რა ხდება? მაშ ასე. არი ატო, ჩატო. მეწამული წი. აა! რაი? დედა ხმე თო. უარ გადაო. მე თო, ცოტა იქით უნდა, ცოტა უკან. გამოვწიო. კარგინდა. არგიდაო, ნახე რა ქნა. ხელებს აკურადღებით, ხელები არ ხელები არ გამიტო, არ გამიტო. ხელებს არ ვანდ, ეს შენი ბრალი არ არის. დაანებე, თავი დაანებე, ნუ უშტი ხელს. აჰა. ნუ ანუ ხედველობა იდეალური, იმიტომ რომ ეხლა როგორ უნდა წამისო და სად უნდა დაინახოს, ჩემი თითები სადღაც წარდებ. თითები ცოტა გამიშავდა ნერვიულობის გამო. სისხლისი ვახსენ. არა, ნახე არ დამაწვეთა თუ როგორ ხქვია. დაგი ისმებს ეხა. არ გძროზავს თავში ეგა. თიკა მაინც თავი გამოწია, მაგრამ ჩაოლებრიო. ხელი არ გამინდრიო მთხოვა. ვაიმე ჩემი. აუ რა მაგარია, ეხა ეს ცოფლიო ნომერია ხალხო. ვაუ. ხაჭა. არა. ვაიმე. ყოჩა ხათო მიდი, ნახევარის თითი დამიმუშავა. აბა. შეხე, წარმოუდგენელი. ასობაში გაშრა ნახე. იმიტომ რომ ხარია. სალონში სულ სხვა იქნებოდა ტრაქტორით. აი, სუა! არ გავაჩერ, არ გავანძრიო ხო ხელი? მოიცადე. აიყოს გედოთ მას. ეხა ჩააწოთ ისე. მანიკურის სპეციალისტებზე როგორ ამბობენ ხოლმე, მაგარი ხელი აქვს, კაი ხელი აქვს, რა იო. კი, ნა ამას ამ შეთო კაი ხელს გადადო. კაი კოვში აქვს. კოვში აქვს. ჩააწო ხალხო ვიწერ ხედავ. ეხლა მოდის მეორე თითი დამუშავება. აა, ყველას უნდა წავუ. აბა. მაშა ასე წამოვიდა მეორე თითი. ფუნჯი არ უარგა ამ იმას კაცო. ამ ვაქს ფუნჯი ნახე, თუდი ფუნჯია. ესეც მეორე. ნუკი, არა ხარ ჩაწერილი, სად მოდიხარ? ჩაწერინდა. რიგებია, გენაცვალე, რიგები. აა, გენაცვალე, სოფლიო რიგებია. რა ხდება? ეს კარგი სავსე ის არის. ფუნჯი წამოვიდა. წამოვიდა. ერთი ესეთი მოხვედრა და ტიკას თითები აღარ აქვს. ოჩა, ნუკი, ეს არავინ არიწოდა აქამდე. ამაზე არ თვი. ის დამუშავება და მორჩა, ჩემი მანიკური გაკეთებულია. ოდნავ ნეკა თითი შემომიწიე, კარგია, ჯიგარი ხარ. მე კი არა, შენ ხარ ჯიგარი, შენ, მე კი არა. გენაცვალე, მე ლაპარაკეთ რა, მორჩი ჯერ ნომერი, თუ შეიძლება. სალონში ლაპარაკები ძალიან მნიშვნელოვანია, ხო ხო, გეჭორაოს. მოიცადე, ბოლო თითია. ხო და დათო. რა შვებიან შენები? დედოფლი წყაროში. დად. იცით რა არის, მე ერთხელ დავდიოდი ერთ ხალბატონთან, მიახლოებით ასე მისმევდა, ოღონდ აი ამის დაბა. არის, არის, ახლა რა გაკეთებისო? არის! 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 აკა დიდი! არის! აკა დიდი! აკა დიდი! ახო! ახო! არის ყველა! აიო! რა ლამაზად. ნახე. სასწაო. ომადი სურველი ხო არავინ არიან რამე? ომადა საგისმევ. გადასატარებელი. ომადა საგისმევ თუ იმეს გინდა. ნებისმიერი რამე ზა ნემსი ზაფი თუ კი რამე არსებობს ხო აი ნებისმიერი შეგვიძლია რომ გავაკეთე. ოჩა ხა. ოჩა ხა. აბა შეგვაფასე. შეგვაფასე. და სიტყვი დავითის ნომერთან დაკავშირებს. თიკა და მისი მანიკურშა. აბა ჰე ბიჭებოდა გოგოებს. ლა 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 ლა
эпиляциязе ყვარშედი ხარ. გასილას, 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 გასილას. Погляда ქილები გაუკეთე ეს ტრაქტორზე იკატავა და მე გონ ძალიან კმაყოფილი ვარ. სანო მერი შემოქავაზე? როგორი ცოტა ისეთი კი იყო რა, ანუ აი ჩემი შვილი რომ ისვამცხოვე ეგ. რატო გისვამცხოვე ჩემი შვილი წითელ ლაქს? შეფასებას დავალებები. მეცადინაო. სალონ რობანას რო დავაშვებ. თიკა შენ შეფასებას დავალებებით მაინც. შენი ყავი ყველაზე. მიჩე ტრაქტორში ხილი გავიბუჭე. ესე იცი, როგორ გაიშრობ კარგად და უცებ ჩამოხტები ტრაქტორისას, ესე იცი კარგი. მე მიხარია რომ ეს ყველაფერი აი აქ საქართველოში ნიჭიერში პირველად მოხდა და დიდი მადლობა შენ ამისთვის. შემდეგ ტურში მეიკაპი გამიკეთე. ტურში სტეფანე შეგვიძლია აი ოდნავ გაპარსო ხომ? კი, კი. დანა ბასრიდანი, იმით ბასრი. კი, შეულებ რა, კი. მაშა ასე თქვი სტეფანე? კი, კი, რა თქმა უნდა. თაკო? კი. ირაკლი. 4 კი მე მგონი უკვე გაქვს და მე ხუთესაც მოვისმენ. ჩემგან კი. 4 კი და 5 კი. კი. დათო, შენ გონი ახლა მეორე ხელი არ მომდამიმთავრო, ასე რომ მოდი მეორე ტურში გთხოვ, მეორე ხელი მაქვს დასამთავრებელი. გავაგრძელოთ მეორე ტურში. მადლობა დიდი რომ მოხვედი. დათო, დათო. დავით მომბძანი. მოდი, მოდი ჩვენთან. გიოცავ მეგობარო, მოდი. რა მაინტერესებს? ნუნების დამუშავებას თუ შეძლებ ტრაქტორით? ძალიან მცირედი ეცადინობთ ეჩაულებს. ეჩაულებრივად შეძლებ. გილოცავთ კიდე ერთხელ გელოდებით შემდეგ წელს. ანუ ნახონდით და კარგად ძალიან. შემდეგში მე მოვა გასაკეთებელი ფრჩხილებით და ველოდები და ხონდა თქვა რომ აი სად გაიკეთე? ნუ კი რა მოგადგა ფრჩხილები სად გაიკეთე? ტრაქტორმა გამიგო. ძალიან მოხარული ვარ და მადლობა ნიჭიერს და მადლობა რომ საშუალებას იძლევა რომ გამოგვიდე და წარადგინო შენი პატარა თუნდაც მარა შესაძლებლობა და ნიჭი.